ქალაქი სავსეა მტვერით, ქუჩები ბნელი ფერებით, ხურდისთვის გამოშვერილი ხელებით. კიდევ ვეკითხებიან, რატომ არა გვაქვს ნერვები, როცა ყოველდღიურად ამ რეალობას ვერ ვცდებით. თვალები ხედავს ჩვენი, გულები გრძნობს, არ გჭირდება დახმარება მარტო არჩევნების დროს. თქვენი ვალდებულება არის ქალაქს მიხედოთ, ხო და ამ ქალაქზე ზრუნვას დაუთმეთ მეტი დრო. ჩვენი მერია არაფერს არ აშენებს, რადგან დანგრეულ შენობებს ხომ ფასადები ამშვენებს. ქალაქს ჭირდება მთავრობა, რომელიც არა მხოლოდ იმედს, არამედ საქმესაც აჩვენებს. ჩვენ არ ვითხოვთ ფუფუნების საგნებს, ჩვენ ვითხოვთ რაც გვეკუთვნის და გვჭირდება. და როცა მწეველები დამუავსებთ საგნებს, ყველაფერი უკვე გვიანი იქნება. უყურადღებობისაგან გამომდინარე არ ვლაპარაკობ ქუჩებზე, ხარს უკვე მდინარეც. ღამით სულ თქვა უჭირს ყველა მდინარეს, ცოტა ხანში მწვანე ადგილსაც ვერ მივაგნებთ. რამდენი მოხუცი და ბავშვი იძინებს ქუჩაში, თავის სახლზე ოცნებაში. რამდენს მიეცით იმედი დღეს მაინც ცივად, ამის მერე მიკვირს ღამე როგორ გძინავთ. ქალაქი ამბობს ამ ყველაფერს, ქალაქი ამბობს, ქალაქი ამბობს ამ ყველაფერს, ქალაქი ამბობს. ყველანი ერთად უნდა დავდგეთ ფეხზე, სხვა თუ არ ზრუნავს ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე. შენ თუ არ გაწუხებს პრობლემა, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ის არ არსებობს და უნდა დავიკიდოთ ფეხზე. გაიღვიძე, მომავალი ჩვენს ხელშია, შენ თუ არა შეიძლება შენს მეზობელშია. ხო და თუ დავდგებით ერთად, ჩვენ შევძლებთ იმის დამტკიცებას, რომ ყველაზე დიდი ძალა ჩვენშია. ქალაქის სარკეა სოციალური ფონის, კულტურული აზროვნების და პოლიტიკური ომის დარღვევა ნორმის. ეს მათი ჩვევაა, არ უნდა გვეშინოდეს მათ წინააღმდეგ დადგომის. ქალაქი ცოცხალი ორგანიზმი არის და მას სჭირდება მოვლა როგორც მცენარეს წყალი. სამწუხაროდ არც ეც არ გააჩნია პირობა რომ იცოცხლოს და მაგიტომაც არის მკვდარი და ამიტომაც არ უნდა დავყაროთ ფარი და ხმალი. დავიცვათ ქალაქი, ეს არის ჩვენი ვალი. დავიცვათ ნებისმიერი მცხოვრები ამ ქალაქის, არა აქვს მნიშვნელობა ბავშვი, კაცი თუ ქალი. და მჯერა დღეს თუ არა, ხვალ თუ ზექი. ეს სიტყვები რომ დააფიქრებს გამგონს, რადგან ამ ყველაფერს არა მარტო მე, არამედ მთელი ქალაქი ამბობს.